ერთ-ერთი პირველი პროექტი, რომელიც მინდა განახოთ, ეს პროექტი გაგეთა მანამდე სანამ ჯეულაბი გაიხსნებოდა, დაახლოებით 2 წელია რაც ვარსებობთ, უბრალოდ იმ ადამიანების გაკეთებულია, ვისთანაც ერთად საერთოდ ჯეულაბი შევქმენით. ეს არის საბაკომჯი, ესეთი ციგნების ონლაინ პორტალი და რატო არის პორტალი თქვათ და არა მაინდამაინც მაღაზია, თუმცა ციგნები იყიდება. ანუ ბევრი ციგნი არის უფასოდ, აი მას რომელსაც აწერია 0 ლარი არის უფასოდ. იმას რომელსაც აი ეს აუდიო ეს ნიშანი აქვს, ეს ციგნები არის აუდიო ციგნები და შეგიძლიათ მოისმინოთ. იმისათვის რომ ეს ციგნები წაიკითხოთ ან მოისმინოთ, არის სპეციალური უფასო აპლიკაცია, რომელიც არის Android-ისთვისაც, რომელიც არის iPhone-ისთვისაც, ანუ ტელეფონში იწერ აპლიკაციას, აქ რეგისტრირდები უფასო შემთხვევაში, უბრალოდ ყიდვას დააჭერ და უფასოდ ჩაგივარდება ეს ციგნი. ფასიანის შემთხვევაში, საგრეთო ბარათით იხთი შესაბამის თანხას და ყველა ეს ციგნი واردება შენს ვირტუალურ ბიბლიოთეკაში. ანუ აქ გაქვს რაღაცა ვირტუალური ციგნის თარო, რომელშიც ეს ციგნები გროვდება და შემდეგ იწერა მობილურ აპლიკაციას და ამ მობილურ აპლიკაციაზე აპლიკაციის პირველ რასაც გიკითხება, ჩაწერე შენ ლოგინი და პაროლი. როცა ჩაწერე შენ ლოგინი და პაროლს, ავტომატურად გაგიხსნის იმ შენ ბიბლიოთეკას, იმ შენ ვირტუალურ წიგნის თაროს, შენ შერჩეულ წიგნებს და შემდეგ უკვე შეგიძლია მიაჭირო ღილაკს იქვე და ეს წიგნი ინტერნეტიდან გადმოიწერება შენ მობილურ ტელეფონში. მას შემდეგ რა წიგნი გადმოიწერება შენ მობილურ ტელეფონში, უკვე შეგიძლია მოისმინო ან წაიკითხო. ახლა მე რითიც ძალიან მომწონს ელექტრონული წიგნები, ის არის რომ შეგიძლია სერჩის ფუნქცია აქვს, შეგიძლია შიგნით რაღაცა ეძებო. ანუ ჩვეულებრივ წიგში როცა რაღაცა ეძებო, ბევრი ფურცლის ფურცლა გიწევს. აქ შეგიძლია როგორც ჩვეულებრივ წიგში ჩანიშნები გააკეთო ელექტრონული და ასევე ძიება განახორციელო. საკმაოდ ბევრია ეს უფასო წიგნებიც, ანუ იმისაც რომ მარტო უფასო წიგნები ნახო, აი წიგნები კატალოგი გადავალე ხა. და აი აქ საძიებო კრიტერიუმში აი უფასო მომნიშნე. სიონატო. ხო, აი ეს ფიქრობს უბრალოდ. აი, ეხა ის უბრალოდ გაიხსნა. აი აი, აგერ არის, ის არის რეკლამოთან, რომ მეც რაღაცა უფასოები არ უნდა, რომ ფასდაკლებას მომნიშნე. ოპა, აი უფასოსი. იპოვეთ, აი როგორც ხედავთ, საკმაოდ ბევრი არის. საკმაოდ საინტერესო ციგნები და შეგიძლიათ აი როგორც გითხარით, აუდიო შემთხვევაში მოусმინოთ და რომელსაც ეს ნიშანი არ აქვს, ტელეფონში წაიკითხოთ ასე თქო ციგნი. ეს არის ონლაინ ციგნების პორტალი და არა მარტო მაღაზია მიხვით ის ციგნები იყიდება, იმიტომ რომ ნებისმიერ სურვილს შეიძლება დარეგისტრირდეს აქ და თავისი ციგნი ატვირთოს. აი ამ ციგნის ატვირთვის პროცესიც არის უფასო. შენ ტვირთავ ციგნს, გინდა ამ ციგს ფას დაადებ, გინდა უფასოდ დადებ, თუ დაადე ფასი, მას შემდეგ რაც ციგნი გაიყიდება, 65% არის შენი და 95% არის ამ პლატფორმის. ხო, ანუ ჩვეულებრივ რეალურ ცხოვრებაში ციგნის დაბეჭდვა თუ გინდა, არის დაკავშირებული ბევრ ხარჯთან, იმიტომ რომ არის ბეჭვის ხარჯი, არის დაკაბადონების ხარჯი და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ეს ხარჯი არ აქვს, არაფერი, შენ უბრალოდ ამ შეციქს ანთავსებ და შეგიძლია გაყიდო. და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მომენტი არის ეს ლიტერატურული კონკურსი საბა, სადაც უკვე შეგიძლია ელექტრონული წიგნითაც წარდგე. ანუ ამ კონკურსზე ადრე შეიძლება და მონაწილეობის მიღება მხოლოდ ნაბეჭდი წიგნით და ახლა შეიძლება ელექტრონული წიგნითაც. ამიტომ თუ რამეს წერთ ან ყავთ მეგობრები, რომლებიც წერენ, შეგიძლია თურჩიოთ ამ საბაზე დარეგისტრირება და საკუთარი წიგნის ასე თქვა ატვირთვა და ნახვა მე რაც შეიძლება გაიყიდოს, შეიძლება კონკურსში გამოიმარჯოს, საკმაოდ პრესტიჟული კონკურსია. საბა. Ну, ეს რითიც დავიწყეთ, აი ეს რამე გავკეთეთ და მე გავკეთეთ რამოდენიმე ექსპერიმენტი. მე თვითონ ვარ ძალიან დაინტერესებული ინტერაქტიული ციგნებით. ეს ინტერაქტიული ციგნი არის რაღაცა საშუალო კომპიუტერულ თამაშსა და ციგნს შორის. ხო, რაღაცა ესეთი რაღაცა არის, მაგალითებსაც განახებთ. აი ეს არის ერთ-ერთი აქ აი
ეს არის ესეთი ინტერაქტიული ამბანი. ეს ხმა აქ ამას დაწეული. ხმა საუწა. აი. ასობ გერა ანუ ბავშვი ხედავს ასოს და სწორედ უნდა შემოხაზოს და ტარს უკროს. ანუ ჩემთვის არის ძალიან საინტერესო ესეთი პროცესი, რომ შემცირდა ასაკი, რომლიდანაც ბავშვები დამოუკიდებლად იწყებენ სწავლას. მე ხა ეს Google Play-ზეც ჩავთოთ. ადრე ბავშვს რომ ესწავლა ამბანი, ამისთვის საჭირო იყო აუცილებლად ციგნი, ბუნებრივია, რაც დედაინო თქვათ. და ამის გარდა საჭირო იყო აუცილებლად მასწავლებელი. იმიტომ რომ ბავშვისთვის რომ მიგეცა ამბანი და გეთქვა, ისე რომ მიგეცა ციგნი ამბანი და გეთქვა რომ აბა მოდი ისწავლე, ხო, დამოუკიდებლად ვერ ისწავლე და იმიტომ რომ მასწავლებელი სჭირდებოდა, ხო, აუცილებლად. და ეხა უკვე აი ესეთი აპლიკაციის საშუალებით ბავშვი შეიძლება დამოუკიდებლად დაჯდეს და დამოუკიდებლად ისწავლოს, ანუ თამაშით, ხო? ისწავლოს ამბანი. ახლა ჩემი შვილი ძალიან ორ წუთი ნახევრის იყო, როცა დაიწყო ამით თამაში და მე რაღაც მომენტში უკვე ცნობდა ამ ასოებს. ბავშვები ისედაც ატარებენ ბევრ დროს კომპიუტერთან, მოწონთ ეს კომპიუტერული აპლიკაციები და კარგი იქნება თუ კი ესეთ დროს რაღაცა საგანმანათლებლოს ჩაუტვირთოთ. მაგალითად ესეთ სტატიაც მაქვს დაწერილი ვირტუალური სათამაშოების 5, რომელიც საუბარია იმაზე, რომ აი ბავშვები მაინც ატარებენ კომპიუტერთან, აპლიკაციებთან, მობილურთან დიდ დროს და დღეს დადგა ისეთი დრო, რომ მშობლებმა უკვე უნდა სათამაშოები კი არ შეურჩიონ, არამედ აპლიკაციები. თუ ადრე მშობელი არჩევდა რამე სათამაშოს ან წიგნს, რომელიც დაეხმარებოდა ბავშვს განვითარებაში, ახლა უნდა მოიძიოს აპლიკაცია მობილურია თამაში, რომელიც მას განვითარებაში დაეხმარება. ხო, ну მოკლედ ესეთი ამბანი აი ეგ რო ნახოთ. სხვებიც არის, აი ჯიუტითხები არის მაგალითად. და ამ შემთხვევაში, თქვა ციგნი თვითონ უკითხავს თავის ბავშვს. ანუ ციტრდება სიტყვები და ბავშვს ესმის ის სიტყვები, რომელიც ციტრდება და ესე იმაშება რა ქვია. სწავლობს და ნუ კიდე არის რაღაცები დინარეში რო დაარტყას თითიქ თევზი დახტის რაღაც ბაყაყს რაღაცა მას პატარა ხო ბაყთხას რო დააჭიროს ის თხა კიკინებს ხო აი ესეთი ისინი გავაკეთეთ და მე წავიციეთ კიდე უფრო წინ და შევქმენით აი ესეთ ინტერაქტიული ციგნი კიბერგალაქტიონი შევიდეთ. პირდაპირ Facebook-ით რეგისტრირდებით მარტივად, გადავიდეთ კიბერგალაქტიონზე. აქ შეგიძლიათ ეჩატაოთ გალაქტიონ ტაბიძეს. ის კი რა გავაკეთეთ, შევქმნით მოცემთა ბაზა, რომელშიც შესულია გალაქტიონ ტაბიძის გამონათქვამები, თხიურებიდან ამონარიდები და ასე შემდეგ და მე შემდეგ შეგიძლია დავსვაკითხა, აი თქვათ, დავსვაკითხა სად დაიბადე. ვანის რაიონ სოფელ ჭვიში დავიბადე პატარა იმერულ ოდაში. ანუ თუ ფაქტობრივ ინფორმაციას კითხავ, თქვა, სად დაიბადე, როდის დაიბადე, ვინ იყო მერი, ან რაზეც ისტორიული ფაქტები გვაქვს, ხო, ან თავის დღიურის ჩანაწერებში არის, იმაზე კონკრეტულ პასუხებს გაგცემს. მაგრამ თუ კითხე, თქვა, რა არის პოეზია, ნუ იგი პასუხებს რა თქვა, პოეზია უპირველეს ყოვლისა, ან რაღაცა ლექსიდან, ან თქვა, რა არის სიყვარული, ან სათხარ ეხლა და ას დღიურიდან არის ჩანაწერი როგორ ხარ ხო ეს ყველაფერი რაღაცა იმიდან არის დღიურებიდან ლექსებიდან ამონარიდები ან თუ კითხე ისეთი რაღაცა რაც ნუ არ შეიძლება და რო ცოდნოდა თქვა თვალ როგორი ამინდი იქნება ხო მაშინ იქ უკვე რაღაც ესეთ პასუხს გეტყვის რომ მოდი სხვა თემაზე ვილაპარაკოთ ან შეიძლება რომ სხვა თემაზე გადაგიყვანოს ასე თქვა სასაუბროთ უფრო საინტერესოს ეს გავაკეთეთ ეს კიბერგალაქტიონი და ეხა გვაქვს მოლაპარაკებები ილიას უნივერსიტეტთან, ნახეს ეს მოეწონათ და გითხრეს ესეთი რამე, რომ მოდიო გავაკეთეთო ჩვენი ასე ვთქვათ ვირტუალური თანამშრომელი, იმიტომ რომ ბევრი სტუდენტი აბარებს ჩვენთან და ბევრი გვეკითხებაო რაღაც შეკითხვებს გვისწრებსო და აი ეს ავტომატურ რეჟიმში რომ ამან გასცეს ვთქვათ შეკითხვები. Ну, პრინციპში მანამდე სამ გადავიდოთ კიდე პატა შამუგიასთან მქონდა ისეთი მოლაპარაკება, მე უკვე დაკავებული ყო და მაგალითად გააქცია და ესეთი იდეა მქონდა რომ თვითონ პატა შამუგიას გაეცა
შეკითხებზე პასუხი და ეს პასუხები მოგროვდებოდა, მოგროვდებოდა, მოგროვდებოდა და მეორე ისეთი ექსპერიმენტი ჩაგვეტარებინა, რომ ჟურნალისტს აიღო ინტერვიუ არა პარტა შამოგიასგან, არამედ მის ელექტრონული კოპიოსგან და გვენახა, თქვა, რამდენად სწორედ უპასუხებდა. Ну, ესეთი ისიც არსებობს ტერმინი ციფრული უკვდავება. ანუ შენ თუ დატოვე ყველა შესაძლო შეკითხვაზე პასუხი, ხო, სადღაც ეს მოგროვებულია, მე როცა აღარ იქნები ცოცხალი, იქნება რაღაც, რაც შეძლებს შენს მაგივრად პასუხების გაცემას და ვიღაცა შეიძლება ისევ დაგელაპარაკოს, იმიტომ რომ შენ დატოვებული გაქვს, ასე ვთქვათ, შენ შეკითხვებზე პასუხი. რაც შეეხება ილიონის, აი აქ ბიბლიოთეკაში უნდა შეხვიდეთ და აი ხო, აქ კიდე ინტერფეისია და შეგიძლია თქვენ თვითონ შექმნათ მოლაპარაკე პროგრამა. აგი როგორც ხედავთ მომხმარებლებმა რაღაც ბევრი ვიღაცა შექმნეს და აი ეს უნიბოტი აქ უნდა შეხვიდეთ და აი აქ შეგიძლიათ რაღაცა შეკითხვები დაუსვათ და ძალიან დაგვეხმარებით თუ შეხვალთ, დარეგისტრირდებით შეხვალთ და დაუსვათ ილიაუნის უნიბოტს შეკითხვებს, იმიტომ რომ ეხა კეთების პროცესია და გვაინტერესებს რას გასცემს სწორ პასუხს და რას არა. იმიტომ რომ ეს ინფორმაცია ამ ინფორმაციას ჩვენ ვიმახსოვრებთ, რომ მე ასე ვთქვათ გავაუმჯობესოთ და არის თუ გაინტერესებთ რამე ილიონისთან დაკავშირებით, ძალიან დაგვეხმარებით, მოკლედ თუ დავუსვათ შეკითხვებს უნიბოტს. ხო, ანუ ამისათვის როგორც თქვი, აი ბიბლიოთეკაში უნდა შეხვიდეთ და უნიბოტს დააჭიროთ და რაც აი ნერო ის იწყება სწავლა. ჯერ ხა ცოტა არის ინფორმაცია შეტანილი და ილიანიში გაზაფხული სემესტრი აი სამში იწყება და თავდება. ხო, ანუ ეს თემა ხა არის ძალიან პოპულარული, ძალიან ბევრი ორგანიზაცია ცდილობს, რომ აი ესეთი ჩატბოტები შექმნას, მოლაპარაკე პროგრამები ან მოჩატავი პროგრამები, რომლებიც თქვათ ასამ რუტინული მოსაწყენი სამსახურს თავისთავზე აიღებენ, უბრალოდ რაღაცებზე პასუხები უნდა გასცენ. Ну, ამ ბოტებს რაც შეეხება, რა ვიცი, მე გამოგიგზავნით ლინკებს, მოგაწოდებთ ჩემ სტატიებზე, რომ ბავშვებს თუ დაინტერესებთ, მე შეუძლიათ წაიკითხონ. არის ესეთი ონლაინ ჟურნალი მასწავლებელი. Enter, okay, chimney, start it in. და აქ მაგ ესეთი სტატია ზუსტად აი ამ ჩატბოტებზე და აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ადამიანს მთელი თავისი ისტორიის განმავლობაში სულ უნდოდა, რომ შექმნა რაღაც თავისი მსგავსი მოწყობილობა. და ამის შესახებ ჯერ კიდე ძველ ბერძნულ მითებში ხვდებით, რომ აი ტანტალი ესეთი სპილენძის ქანდაკება აწყო ერთ-ერთმა მითოსის პერსონაჟმა და ეს კუნძულზე იდგა და ქვებს ისროდა. ეხა ჩვენი გადმოსახედიდან რობოტია, ხო, რაღაც რკინის ეს არის მოწყობილობა, რომელიც რაღაცა ქვებს ისვრის. და ну ეს არის ლეონარდო და ვინჩის, ასე ვთქვათ, რობოტი. ჩანახატების მიხედვით დააწყვეს და მართლაც ადამიანის გავს მოძრაობებს აკეთებს. არის ძალიან საინტერესო ფაქტები, ეს არის თურქი ჭადრაკის მოთამაშე, როცა ერთმა ადამიანმა გააკეთა თითქოს ჭადრაკის მოთამაშე რობოტი და ანუ აჩვენებდა, რომ აი მაგიდაც არიელია, იქ არავინ არ არის და სინამდვილეში ძალიან პატარა ზომის ადამიანი ეტეოდა, რომელსაც ძალიან ფეხი ხელი არ ქონდა, ანუ ჩვეულებრივი ნიქვეს ჩაეტეოდა და სინამდვილეში ამ ფიგურაში, ამ რობოტში შიგნით ჩამძვრალი იყო ადამიანი და ის ადამიანი მართავდა, მაგრამ მაყურებლებს ეგონათ, რომ მანქანას ეთამაშებიან და დაატარებდა მთელ სოფლიოში ამ მოწყობილობას და მაშვებოდა. ეხა დღეს ეს თურქი მოჭადრაკე ტექნოლოგიებში ხშირად გამოიყენება, როცა არის ისეთი ტექნოლოგია, რომელიც შენ გონია, რომ თვითონ მუშაობს, მაგრამ სინამდვილეში მის უკან ადამიანი, ასე ვთქვათ, მართავს და რეალურად ადამიანი აკეთებს ამას. Ну, მე ჩდება ესეთი ტერმინი რობოტი, სადღაც 50-იან წლებში ეს მოწერალმა გამოიყენა პირველად და დაარქვა მოწყობილობას. ანუ რეალურად რობოტი ეს არის მოწყობილობა, რომელიც ადამიანის მიერ არის შექმნილი კი, მაგრამ ადამიანის გარეშე ასრულებს რაღაც ოპერაციებს. ანუ თავზე
ადამიანის დადგომა არ ჭირდება, რომ ჩართავის თვითონ აკეთებს ამას, ხო? და შემდეგ უკვე გაჩნდა ესეთი ტერმინი ჩატბოტი. ხო? ანუ რობოტი არის მოწმობა და ბოტი ეს კიდე არის კომპიუტერული პროგრამა, რომელსაც არ აქვს გარეგანი გარსი, მაგრამ ისიც ადამიანის შექმნილია, გაკეთებულია და მე ადამიანის გარეშე აკეთებს რაღაც. აი ხა კიბერგალაქტიონი არის ბოტი, იმიტომ რომ ნუ რობოტია, რომელსაც გარსი არ აქვს და შენ რაღაცას ეკითხები უკან არავინ არ არის. ანუ თურქი მოჭადრაკესავითის კი არა, რომ ვიღაც აქცევს პასუხს, ხო, ავტომატურ რეჟიმში აკეთებს. და ნუ ჩატ კიდე თქვა რაღაცა საუბარი და ესეთი ძალიან საინტერესო მათემატიკოსი იყო ალან ტურინგი, რომელსაც თქვა ესეთი რამ, რომ აი ადამიანის და კომპიუტერის ინტელექტი შეიძლება თქვა, რომ გათანაბრდა მაშინ, როცა ადამიანი დაელაპარაკება კომპიუტერს და ვერ მიხვდება, ეხა ვისაც ელაპარაკა კომპიუტერი იყო თუ ადამიანი იყო. ხო, მაშინ შეიძლება თქვათ, რომ აი მათ ინტელექტი თანაბარია, იმიტომ რომ აღარ ვარჩევთ ახლა მე კომპიუტერს ველაპარაკე თუ ადამიანს ველაპარაკე. ნუ ისიც გულისხმობდა იმას, რომ ეს წარწ ესა რა ქვია, აკრეფით იქნება ეს საუბარი. იმას გულისხმობდა, რომ რაღაცა დროის პაუზა არისო საჭირო, აი თქვათ ჯერ დავალაპარაკოთ ადამიანსო, მე დავალაპარაკოთ კომპიუტერსო და როცა ვერ გარჩევს აქედან ამ ორიდან რომელი იყო კომპიუტერი, რომელი ადამიანი, ისე კი მათი ინტელექტები გათანაბრდა. ამიტომ ვინაიდან კომპიუტერი ძალიან ნელა გასცემსო პასუხს, იმიტომ რომ მაშინ ნელი იყო კომპიუტერები, ამიტომ რაღაცა პაუზა უნდა ავიღოთ, რომ ვერ მიხვდესო აი ამ დანელების გამო. ეხა პირიქით ხდება კომპიუტერი იმდენად სწრაფი არის, რომ ბევრად სწრაფი ადამიანზე. ნუ ამ ხელოვნურ ინტელექტზე ბევრი არის საუბარი. კი, გავაკეთეთ ისეთი პროგრამები, რომლებიც შეიძლება ვერც გაარჩიო ადამიანს ელაპარაკე თუ კომპიუტერს ელაპარაკე, მაგრამ არნიშნავს, რომ მათ ინტელექტი აქვთ. მე თქვენს არა, აი ჭადრაკს რომ მოუგებს, მე არის ესეთი პროგრამა, რომელიც სოფლიო ჩემპიონს მოუგო ჭადრაკის თამაში, მაგრამ მაინც არა, მაგრამ აი სადღაც ახლოს ვართ და ეხა ბევრი არის საუბარი ხელოვნურ ინტელექტზე, ანუ პროგრამაზე, რომელიც არა მარტო დაგელაპარაკება, არამედ რაღაცა გადაწყვეტილებების მიღება შეიძლება დამოუკიდებლად. რაღაცის, ანუ ადამიანსა და კომპიუტერს შორის დღეს რა განსხვავებაა, რომ კომპიუტერს შეუძლია, ვთქვათ, ან რობოტს შეუძლია ადამიანზე უფრო სწრაფად, კარგად, ხარისხიანად დააწყოს რობოტი, ხო? ან რობოტი რობოტს უფრო კარგად დააწყოს, მაგრამ რობოტს არ შეუძლია რაღაცა ახალის გამოგონება, არ შეუძლია თქვა, რომ აუ მოდი დავქნათ, იცი, ესე შევცვალოთ და პროცესი ასწრაფდება. ხო, იმიტომ რომ ის კონკრეტულ ამოცანებს ჭრის, ხო? რაღაც მივეცით დავალება, აი ყავს მე აქ პეპერი რობოტი და იმასაც ველაპარაკოთ. რაღაც კონკრეტული ისინი აქვს, ხო? რაღაც პროგრამები ჩადებული და აი ხა საუბარია იმაზე, რომ მოდი ისეთი პროგრამა მოვიგონოთ, რომელიც არა მარტო შეასრულებს რაც ჩადებულია, თქვათ, გალაქტიონის შემთხვევაში ჩადებული გვაქვს წინადადებები და რაც ჩადებული გვაქვს იმას პასუხობს. ხო, მთავარი პროგრამის ამოცანაა, რომ ამოიცნოს შენ რა კითხე. იმიტომ რომ თქვათ, როდის დაიბადე, შეიძლება რამოდენიმე სხვადასხვანაირი ფორმით კითხო, ხო, როდის დაიბადე შენი დაბადების თარიღი, მითხარი და ასე შემდეგ. მაგრამ უნდა მიხვდეს, რომ ეს ყველაფერი არის ერთ და იგივე, ხო? არა მარტო ეს ქნას, არამედ რაღაცა გადაწყვეტილებები მიიღოს თვითონ, რომ მოდი ამაზე ეს კი არა, ეს უპასუხოთ, ეს უფრო ეხება და აი სადღაც აქავართ, ასე ვთქვათ, ახლოს მისულები და რაღაცა აი ამ იმაში ვარ. ხო, და ანუ აი ავიცი, აქ არის აი ჩატბოტების ისტორია, სხვადასხვა მაგალითებია მოყვანილი და ასე შემდეგ. რა ვიცი, თუ დაგაინტერესებთ ეს თემა, ეხა ტექნოლოგიებში ეს არის ერთ-ერთი ასე თქვათ მოწინავე თემა, ჩატბოტები, ანუ მოლაპარაკე პროგრამები და ხელოვნური ინტელექტი. და აი ამაზე ბევრი სხვადასხვა კომპანია მუშაობს. არ ვიცი, თუ ისიც აი Google მუშაობს მაგალითად მანქანაზე, რომელსაც შეუძლია დამოუკიდებლად ტარება. ანუ აღარ ჭირდება მძღოლი. და არის ვთქვათ დემონსტრაციები, რომ შენ მანქანიდან გადმოდიხარ, დიდი ვთქვათ პარკირების ადგილია და მანქანასები რომ სადმე შენ დააყენე შენი თავი. და მე მოვალ და რომ მოვალ სიგნალს მოგცემ და ესე რა ქვია, ისევ აქ მოდი. ხო, ანუ აი ხა რაღაცა დამოუკიდებლად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, ხო, რთული არის, რომ აი საჯობია სად ჩაიტევა, ჩაიტევა ეს რაღაცა და დაყოს. მოგეთ ეს ხელოვნური ინტელექტი დღეს ძალიან საინტერესო თემა, თუ იმეს დაგაინტერესებთ ამაზე უამრავი ლიტერატურა და უამრავი მასალა ინტერნეტში. Ну კიდე სხვა პროექტებს რაც შეეხება, ეს გავაკეთეთ Microsoft-თან ერთად, იყო ესეთი პროექტი. Microsoft-ს ჰქონდა ესეთი იდეა, რომ მოდი გავაკეთოთ საგამართლებო რესურსები და ჩვენ გავაკეთეთ 6 ქართულის გაკვეთილი და 6 მათემატიკის გაკვეთილი
და სკოლაში ჩავატაროთ, მასწავლებლებს თხოვოთ, რომ ჩაატარონ გაკვეთილი არა წიგნიდან, არამედ კომპიუტერის საშუალებით, ხო? ანუ ნახოთ ეს იმუშავებს, თქვა, გამოვა თუ რაღაცა სირთულეებთან არის დაკავშირებული, ან მასწავლებლების მხრიდან, ან მოწაფეების მხრიდან. და აი აქ არის ეს ქართულის გაკვეთილები. აქ არის ვიდეო ინსტრუქცია, როგორ უნდა დააყენო ეს გაკვეთილი კომპიუტერში. და აი აქ არის საკუთრივ თვითონ ეს გაკვეთილები, აი მაგალითად ამს გადმოვწერ. იქ გადმოიწერა მან და ნუ იქ ინსტრუქციაში არის, რომ უნდა შეხვიდე ფოლდერში, იპოვე HTML ფაილი და ეს HTML ფაილი გახსნა. და აი აქ ხედავთ, ეს არის რა სჭირდება მოგზაურს, დავალებაა და უნდა ჩაალაგოს რუკზაკში ის, რაც ჭირდება, ხო, რეალურად. და მე რე არის აი ესეთი მოთხრობა, დიდი მოგზაური, ის რთული სიტყვები, რაც არის ბავშვებისთვის, მაუს რომ მიიტანს რაღაცა, იშიფრება აგერ. და აი ეს მასწავლებელმა გითხრის, რომ ეს არის მეორე კლასელი ბავშვებისთვის, მეორე კლასელი ბავშვებსო პირდაპირ დიდი ტექსტი რო დავანახოთ, შეეშინდეთო და ამიტომ ეს ნელ-ნელა იხსნება ტექსტი რო წაიკითხავს. მე რე აქ არის აი ეს კითხვებზე პასუხები, აი აქ დასაწერი დავალება, აი კიდე ერთი დავალება, რაღაცები უნდა დაწერონ და მე რე აქ არის აი ეს უნდა შეავსონ რაღაცები უნდა და მე რე თქვათ თავიდან და ასე შემდეგ ამას აჩვენებს. არის თუ გყავთ პატარა დაძმები, შეგიძლიათ ცადოთ აი გვერდზე შემოხვიდეთ და ნახოთ, არის აი ეს მათემატიკა, აქაც ანალოგიურად ექვსი გაკვეთილია, არის თამაშები და ეს შეგიძლიათ როგორც კომპიუტერში გადმოიწეროთ, ეს პატარა რაღაცა მარტივი თამაშებია, ასევე ეს თამაშები შეგიძლიათ მობილურშიც გადმოწეროთ, Android-ის ტელეფონის შემთხვევაში გვიდევს Play Store-ზე. ხო, ანუ აქაც ჩემი აზრით ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი იყო, ნუ ერთი რისიც ეშინოდათ მასწავლებლებს, ის იყო, რომ აი ესეთაც ვიჯაჭულები არის, ანუ კომპიუტერსო და ისეც ნუ გავაკეთებთ რაღაცასო, რომ კიდე რაღაც კომპიუტერს მიეჯაჭვონ. ამიტომ აქ არის დავალებები, ანუ ბავშვი იღებს ინფორმაციას და იმ დავალებას უკვე რაც აქ არის მოცემული, უკვე კლასში თავის თანატოლებთან ერთად ასრულებს და აი აქ არის ფოტოები, როგორ მუშაობენ ბავშვები, აი ხო რაღაცებს აკეთებენ. აი რაღაცა დასახატია, რაღაცა ფაზლი არის უნდა აწყონ. აი ეს რაღაცა უნდა შეავსონ, ასე ვთქვათ. და ამიტომ ისე გავაკეთეთ და მასწავლებლების რჩევით ისეთი რესურსების შევქმნით, რომ არ ყოფილიყვნენ ისინი მაინდამაინც ვთქვათ კომპიუტერზე მიჯაჭული და რაღაცას რაც იქ ნახავდნენ, მე ან ფურცელზე უნდა გაეკეთებინათ და ასე შემდეგ რაღაცა შემდეგ წამსულიყო. ეს რაც შეხება ამას და მე კიდე არის ესეთი რესურსი გავაკეთეთ. ესეც Microsoft-თან ერთად. ანუ კომპიუტერში არის ბევრი სხვადასხვა სეტინგები, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს შესაძლებლობას აძლევს, რომ მიიღონ ცოდნა. მაგალითად, ინგლისურ შემთხვევაში ეს კარგად მუშაობს, აგერ არის ზუსტად გახსნილი text to speech-ი. ეს არის, როცა თვითონ კომპიუტერი გიკითხავს ტექსტს. ანუ ალბათ იცით, რომ ხელმძღვანელობა დაქვეითებული ადამიანებისთვის არის სპეციალური პროგრამა, სამცხეობრივ ქართული ისეთი კარგი არ არის, ინგლისური მშვენივრად მუშაობს, რომ რაც ჩანს ეკრანზე, ყველაფერს უკითხავს თვითონ. და იმას შეუძლია, რაც მიაჭიროს ღილაკს, ვებგვერდზე შევიდეს და ასე შემდეგ, ანუ თქვა შესაძლებელი ბრძანება. არის თქვა სეტინგები ადამიანებისთვის, რომელსაც მოსწავლეებისთვის, რომელსაც ყურადღების დეფიციტი აქვს და მაშინ ეკრანზე მინიმუმამდეა დაყვანილი აიკონები, რაღაცები მარტო ერთს ხსნის ფანჯარას და არა ბევრს. ხო, არის სეტინგები, რომელიც სმენა დაქვეითებულებისთვის არის, რაღაცა უფრო ხმას უწევს, რაღაც ხმოვანი სიგნალები ისე არის გათვალისწინებული, რაღაც კარგად უფრო გაიგოს და ანუ ასე შემდეგ. არის უამრავი სეტინგები შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებისთვის, რომ გაათანაბრონ მათ შესაძლებლობები, ხო, ეს შეზღუდვები მოუხსნან. ან სულაც შეიძლება რაღაც ხელი მოიტეხა მოწაფემ და ამის გამო თქვათ რაღაცა შეიძლება ჩამორჩეს და არის მაგალითად მაუსი, რომელიც თავზე გიკეთია და რაღაც თავს ამოძრავებ და რაღაცა მოძრაობებით თავ გადართავ, გადმართავ. ნუ ასე შემდეგ უამრავი სეტინგია. და Microsoft-თან ერთად გავაკეთეთ ეს WebGuardი, სადაც არის აი ამ
მეტყველება, მოძრაობა, მხედველობა, სმენა, სწავლის შეზღუდვა, აი ამ ყველაფრის ირგვლივ აი ეს სეტინგები არის დაჯგუფებული და ტრენინგი ჩაუტარდათ მასწავლებლებს და იციან, რომ აი აქ არის ესეთი რესურსები და თუ რომელიმე აინტერესებთ, პატარა ვიდეოებია, რომ საშუალებითაც შეგვიძლია შეგვყვალა არ დაგამახსოვდეს, მაგრამ უცებ კლასში აღმოჩნდეს რომელიღაცა ბავშვი, რომელსაც რაღაცა შეზღუდვები აქვს და აი ეგ შეუძლიათ შემოვიდნენ და ნახონ შესაბამისი შეზღუდვის შემთხვევაში რა სეტინგები უნდა ჩაურთონ Windows 10-ში და რა სეტინგები უნდა ჩაურთონ Office 365-ში. აი ესეც თქვათ, აი ესეთი პროექტი გავაკეთეთ Microsoft-თან ერთად. ხა. აი კიდე რამოდენიმე ჩვენი თამაში. აქ არის სხვადასხვა თამაშები, რომელიც უკვე ჯოლაბის შექმნილია. აი ეს არის სტუდენტებთან ერთად გავაკეთეთ. არის თუ ისეთ არის ეს ადამიანი ელონ მასკი, რომელიც ამბობს, რომ ახლა ზუსტი წელი არ მახსოვს, მე მგონი 2000 თუ არ ვცდები, 2030 წელს თუ 95 წელს, მაგრამ თარიღი არ მახსოვს. მე შევქმნი კოსმოსურ ხომალდსო, რომლითაც შესაძლებელი იქნება მარსზე გაფრენა. ანუ ამერიკაში ხა ძალიან საინტერესო პროცესი არის, გაჩნდა კერძო კოსმოსური კომპანიები. კოსმოსში ხომალდის გაშვება იმდენად ძვირიჯდებოდა, რომ აი ეს შეიძლება მხოლოდ სახელმწიფოს, ნუ მხოლოდ სახელმწიფოს აქვს ხა რესურსები, რომ ეს რაცა გააკეთოს, მაგრამ უკვე გაჩნდა კერძო კომპანიები და მიიღეს მათ ლიცენზია და ელონ მასკს აქვს კერძო კომპანია და რაკეტა, რომელიც ხო SpaceX-ი, რომელსაც თანამგზავრები აყავს კოსმოსში. და ამბობს, რომ ეს თანამგზავრები რო აყვავს, ეს ერთი პირველი ნაბიჯია, შემდეგი ნაბიჯი იქნება უკვე კოსმოსში მარსზე ადამიანის გაშვება და ამბობს, რომ პირველი ადამიანები, რომლებიც წავლენ მარსზე, ეს იქნება, ვთქვათ, ბილეთი ერთ მხარეს, ისინი უკვე ვერ დაბრუნდებიან. იმიტომ რომ ისინი ჩავლენ იქ, რომ დაიწყონ პირველი კოლონიის მშენებლობა და ძალიან ბევრი რესურსია საჭირო იმისთვის, რომ იქ ისე აშენდეს, შეიქმნას, რომ შესაძლებელი იყოს მერე იქიდან, ვთქვათ, უკან გამოფრენა. და, ну, а вот ай сти уцნებაკ და ჩვენ გავგცეთ ეს თამაში, რომელსაც რაკეტას ჯერ დედამიწაზე სვავ, მერე მთვარეზე, მერე მეტეორზე, მერე მარსის ერთ თანამგზავრზე მეორეზე და ბოლოს მარსზე. ხა აქ რა ხდება, რომ აი ეს რაღაც ობიექტები ისე უნდა გააქრო, რომ ეს ხომალდი დაჯდეს და სხვა იმაზე სხვა გრავიტაცია, ამ სხვა ციურ სხეულზე და ამიტომ რაღაცა იშლება, ინგრევა და ბოლოს აი შეგიძლიათ ნახოთ მერე დაგიწერთ იმას რა ქვია წელს რომ მარსზე რო დასვარო ყოჩახ შენა ასრულე ელონ მასკის უცნობა და მარსზე დასვი ხომალდი. ხო, ესეთი თამაშია, არის აი ესეთი თამაში კიდე დაახარისხე და გადაამუშავე. აქ არის ირჩევ ოთახს და მერე ამ ოთახში უნდა დაახარისხო, დაასუფთავო, ანუ სხვა აი ხედავთ 4 ნარჩენების ყუთი არის და ნარჩენები უნდა შესაბამის ყუთებში ჩაყაროთ. ბავშვებისთვის არის და რომ დაასუფთავებ ამას შენ ოთახს, მე მოდის ნაგვის მანქანა, რომელსაც მიაქ გადაამუშავებელ ქარხანაში ეს ნარჩენები და მე უკვე დავალება იწყება, რომ დაამზადე მეტალის დანა, და მეტალის დანას მეტალისგან ამზადე. ხო, მე რაღაც შესაბამის დავალებას გააცხრებს და აჭერა გღილაკებს. ანუ აქ იდეა ის არის, რომ ბავშვს ანახო პროცესი თავიდან ბოლომდე. ეს არის დასახარისხებელი და რომ დაახარისხებ მე რა ხდება და ადრე ვთქვათ ერთი 10 წლის წინ იგივეს გაკეთება რომ დომოდა ამ ორგანიზაციას ალბათ გააკეთებდა საბავშვო წიგნს, ანუ ბავშვებში ცნობიერების ამაღლება. ეხა არის ესეთი თამაში და ბავშვი რო ითამაშებს მე შევა კითხოს სახში რომ და სადა გვაქვს ნარჩენების ესეთი ყუთი და რაც კითხავენ რა ნარჩენების ყუთი, აი რაღაც ეს ნარჩენები რო ვთქვათ რაღაც გადავახარისხო და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს ცნობიერების ამაღლებისთვის არის, არის აი ესეთი თამაში კიდე მათემატიკური ბუშტები, რომელშიც ნუ უბრალოდ რაღაც განტოლებები წერია და ნუ ჯამი რაც არის ამ განტოლების იმ ღილაკს უნდა მიაჭირო და თუ მიაჭერს ბუშტის ხდება. ესეც არის ბავშვებისთვის ესეთი რაღაც პატარებისთვის თამაში მათემატიკაში გავარჯიშე. არის ეს თუ ჩართულია, ხა მოდი ნახოთ. ეს არის კიდე ესეთი საიტი კავშირებიჯი, რომელიც შეიქმნა ჟურნალისტებთან ერთად. ეს ჟურნალისტები მუშაობენ
საგამოძიებო ჟურნალისტობის საგამოძიებო ჟურნალისტიკაში და აქვთ ესეთი პრობლემა, რომ როცა აინტერესებთ რომელიმე პოლიტიკოსის შესახებ ინფორმაცია, ხო, იცია მარტო სახელი და გვარი და მეტი არაფერი და შექმნეს ესეთი ბაზა, სადაც საჯარო მოხელეების, ანუ საჯარო მოხელეების შესახებ ინფორმაცია არის ღია. რა ქონებას ფლობს, სად მუშაობდა, ხო? იმიტომ რომ საჯარო პირი თუ ხდები, ეს უნდა გაასაჯაროო. და აი ამ ინფორმაციას აგროვებენ, მაგალითად აქ ესეთი. აი ესეთი დეპუტატია, მარიხ დარზიევი, აი სიტყვაზე. ხო, აქ არის მის პირადი ნომერი, აი დაწრულებითში არის მის შესახებ ინფორმაცია, რა წყაროებიდან არის მოპოვებული, აქ არის ეს ინფორმაცია. და აი ყველა კავშირებს დააწებროთ, ძალიან დიდი ბაზა და ცოტა ნელა მუშაობს და გვაჩვენებს მის კავშირებს. და ნუ ამ ინფორმაციის შეყვანით ესეთ რამე აღმოაჩინეს, რომ თურმე ამ მარიხ დარზიევის რძალი არის კობა დავითაშვილის თანაშემწე და კობა დავითაშვილის მეუღლე არის დარზიევის თანაშემწე. პარლამენტში მათი კაბინეტები არის გვერდიგვერდ და თვალშისაცემი რო არ ყოფილიყო, რომ იმან თავის მეუღლე აიყვანა თანაშემწე და იმან თავის რძალი, ესე მოილაპარაკეს. ну მოდი ესე გავაკეთოთ და აი ესე მასახნეს, ხო? ეხლა უბრალოდ ეს დიდი ხანი ფიქრობს, აი მე შეიძლება დაცადოთ და ნახოთ და განახებს თქვა რაღაცა ყველა ეს კავშირების სქემებს ააგებს და ამ კავშირების სქემებში შეიძლება რაღაცი მოგზაუროთ, ნახოთ და ათვალიეროთ. კიდე ერთი პროექტი, რომელიც ხო, ეს არის კიდე ესეთი ერთი პროექტი, ერთი გერმანელი კინოდოკუმენტალისტია, რომელიც გადაიღო ფილმი საქართველოსე და ესეთი იდეა ქონდა, რომ ანუ ფილმის ვებგვერდის გაკეთება კი არ უნდა და უნდა და რომ იც ან ფილმი ხო რა არის ერთგვარი საშუალება, ენა, რომელთაც შეიძლება რაღაც ამბავი მოყვე, ხო? შეიძლება რაღაც ამბავი მოყვე მოთხრობის სახით, არ ვიცი, რადიო სპექტაკლის სახით, ფილმის სახით. და უნდა და რომ ის ამბავი, რომელიც ფილმის სახით მოყვა, მოგვეყოლა ასევე ვებგვერდის სახით. ხო? ანუ ფილმის ვებგვერდი კი არ არის, უბრალოდ საშუალებაა, რომ ის ამბავი მოყვე. ხა რა საშუალებას იძლევა და რითი განსხვავდება ვებ შესაძლებლობები ფილმის შესაძლებლობებისგან? ფილმი ყოველთვის არის ხაზოვანი, ანუ აზრი რო გამოიტანო ფილმიდან, თავიდან უნდა დაიწყო და ბოლომდე უნდა უყო. და ვების შემთხვევაში შეიძლება შეიძლება აირჩიო ის ადგილები, ასე ვთქვათ, რომლის ნახვაც გინდა. ნუ პირველი გვერდი ეს არის თითქოს, ხო, ამან იყიდა ძველი ვოლგა და ძველი ვოლგი დადიოდა და თქვა, რომ როგორ რაღაცა იციო, მე რომ მისულიყავიო ვიღაცასთან მიკროფონი და მეთქვა, აბა მოყევი საქართველოსე, აბა რას ფიქრობ, ხო, რაღაც ყოველთვის იბნევა ადამიანი და უცხოელი ვოლგით რაღაცა, ანუ ერთგვარი ხერხი იყო, რომ ეს პირველადი ყინული გაეღვა. ხო, ის ეკითხებოდა, რომ ის რესპონდენტი რატო ვოლგა ეს რაღაცას თავისას, მე ის თავისას. და აი აქ სხვადასხვა განყოფილებაში შეგიძლია, აი რუკარი, რა პორტრეტები არის, ვისაც ესაუბრა. მე გადადიხარ რუკაზე და აქ ჩანს ის ადგილები, რომელიც მოიარა, ხო? თქვათ, იყო ზუგდიდში და ნუ აი ამ ადამიანს ელაპარაკა, აი აქ არის თვითონ ზუგდიდის ფოტოები და ისტორია, იმიტომ რომ ეს ვებგვერდი არის სხვა ენაზეც და ამიტომ ჩავსვით ეს უცხოელებისთვის, რომ რაღაცა სად არის, რა არის ეს ზუგდიდი, რომ ენახო, ხო? ეს შეგიძლია, ანუ მთლიანად ფილმი კი არ უნდა ნახო, რომ ეს სათითაოდ ინტერვიუები ნახო, ხო? ალბათ ზუგდიდი გაინტერესებს, ან ბათუმი, მარტო ბათუმს ნახავ. მე გადმოდიხარ აქით და აქ არის ვოლგისა და საქართველოს ისტორია ერთმანეთში არეული, ხო, როგორ წლიდან წლამდე იცვლებოდა. მე აქ არის აუდიო ჩანაწერები და შეგიძლია სხვადასხვა მუსიკალურ ჯგუფებს ქართულს, აი თითოსი 3-3 ტრეკი არის მოусმინო, ანუ თითქოს უსმენ საქართველოს ეს ღილაკები არ მუშაობს, აი პირდაპირ აქიდან ამას აჭერდა უსმენ. მე აქ არის კომენტარები, ვიღაცები რაღაცები დაგვიწერეს. და აქ არის ვინ მუშაობდა, ხო, ეს რაღაცა მე სადღაც აქ წერი ვარ.
და მე რე არის ფილმის რამოდენიმე მთავარი გმირი, ახო აქ არის ტრეილერი, ანუ მოკლედ ფილმის შესახებ ინფორმაცია და ბოლოს არის რამოდენიმე მთავარი გმირი ფილმის. Ну, მათ შორის არის, თქვა ეს ამ ვოლგის ხელოსანი, ვიტრო ხშირად უწევდა ხელოსანთან მისვლა. ვინაიდან ძველი მანქანაა და უფუჩდებოდა, ხო? და ну, თითოეული ადამიანის რაღაცა შეხედულებები და მოსაზრებები შეიძლება აქ ნახოთ, ხო? ანუ ამგვარად, ხო, როგორც გითხარით, ეს არ არის ეს პირდაპირი კოპიო ფილმისა, ეს არის საშუალება, ანუ ის მოყოლაც თქვა შეიძლება კინოენით, ის შეიძლება სხვანაირად მოყვებებით და თქვა იმოგზავროს ადამიანებმა და სხვა სხვა ადგილები ასე თქვა აირჩიოს.